მოგესალმებით ძირბას მეგობრებო, ჩვენი გადაცემა სტუმრად იუმორიდანსთან იწყება. გადაცემის სტუმრად სტუმრადი ძალზე საინტერესო პიროვნება ყავს. ეს გახლავთ ყველასათვის საყვარელი და პოპულარული ტელეწამყვანი თეატრი ცოდნე საქართველოს თეატრის კრიტიკოსთა კავშირის თავმჯდომარე ბატონი დიკა წულუკიძე მოგზაურობა ბატონი. მოგესალმებით. ეს რამდენი ტიტული ხოლია რამდენი ბატონი. ჩესე დიდი მადლობა რომ დამატებით. ეხა მე რო ვიცოდი ეხა აქ ტრაგიკული ისტორიები არ უნდა მომეყოლა და ამიტომ გადაწყვიტე რომ ისეთი რაღაცები მოგიყვეთ რაც ეთერში არ მომიყვა. აი ეგ კარგია, ექსკლუზივი გარანტირებულია. ქუჩაში რო გახვიდეთ ბატონ ჯემალ, არ ვიცი თქვენ ეხა რამდენად ახერხებთ ადამიანები რაღაცა 1000-ის საყოფო ცხოვრება პრობლემის გამო თავის თავს ელაპარაკებიან. აი მოდი აი მარტო და რაღაცებს აკეთებენ ქუჩაში თავის თავთან. ამიტომ ძალიან ბევრი საინტერესო დეტალის ამორჩევა შეიძლება. ასე არის ერთი დაავადება, რომელიც მოეძალა ჩვენ საზოგადოებას, სკლეროზი ქვია ჩვენ ენაზე და მედიცინის მხარეს. სამწუხაროდ. და ერთი ორი ისტორია მაქვს, რომელიც მე მგონი რომ შეიძლება ჩვენს ტელემაყურებელს. იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი ნათელა, რომელიც აი საქართველოსში განსაკუთრებულ ხაჭაპურს აკეთებდა. აი საოცარს, ესე იგი რომ იღებდი იმაში ვაკეში ამ ხაჭაპურის ნაწას, რომ მიდიოდი ნიღმამდე მოყვებოდა ყველი ისე. ვიმიდნენ ამ ნათელასთან შვილიშვილები, რომ გასწავლეო როგორ აკეთებ ამ ხაჭაპურსო, იმიტომ რომ ჩავიწეროთო კაცო 85 ესკალი და რამდენ ხანს იცოცხლებსო და ნათელაო ბებია, რაფერ აკეთებ ხაჭაპურსო. ამ ნათელამ დაიწყო. ასეო დედაო, ა? როე ვიღებ ცომსო. ასე გავაკეთებ. ხელი დაჩვენებს. მერე დედაო, ასე გავაკეთებ. მერე ასე გავაკეთებო და გავიდა ნათელა. მერე ნათელაო და ნათელა მაგა დახედა ხელებს და მერე დედაო, რიმდაი რაი რაი რა. ინტუიციურ რომ გააგრძელა ხელების მოძრაო. დარჩა ის ხაჭაპური დაიკარგა, რეცეპტი აღარ არსებობს და იმედია რომ აღარ წხვება кай ხაჭაპური. ეხა მეორე, ნატაშა. ასევე არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელსაც შვილიშვილმა გაუკეთა ეგეთი ხუმრობა, რომ ვერტალიოტით ჩაფრინდა ეზოში, ხონში. და ნატაშაო, რაკნაო, საშუნიამ რა გააკეთა. რაკნაო, დედაო და გევიხედეო და ფრი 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 გაჩერდა ნატაშა. დედა რა მიბიზნებულია, ეკარალიო კი წელსო. უსვან შეხედა კარალიოზე გადა. ამიტომ ბევრი სიკეთე უნდა ვაკეთოთ, რომ ასეთი რაღაცები აკეთოთ. აბასკლეროზი გარდაუვალი ადრე თუ მია მოვაგავა. მოვა აუცილებ. ნათელას მოვარებაში ყველა აღმოჩნდა. ყველა აღმოჩნდა. რაც უფრო გვიან უფრო უკეთესია. სხვათაშორის სათავე იუმორის თბილისი არ არის. ეს არის რაიონებიდან ჩამოსული ცოცხალი მარგალიტი. იბა, ასე იყო ყოველთვის, ასე იყო და ესეც არის. ხო და ერთ ისტორიას მოგიყვებით. ეხა ჩემ ახლობელ ქალს გადახდა ნამდვილი ამბავი. გურიაში ეხა ეს ქალი გათხოვილია გურიაში და თლათ ეხა იქაური ნიუანსები არ იცის. დგავარო ასე გაჩერებაზეო, მარშრუტკას ველოდები უნდა წამოვიდე თბილისიო და შემოსახვევთანო მესმისო რა ჩანდაბა ფიქრობო მატარებლის ლიანდაკი აქ არ არის და გავიხედაო და აშოლტილი 2 მეტრიანი კაციო პიჯაკში გამოწყობილიო უზარმაზარი ლეღვის ოჩოფეხებიან ტოტებზე გადაჯვარედინებული აქ ფეხები და და ვიფიქრე ახლა რა უნდა ამ კაცო გავიტრუნე მე ჩავხარე თავი არ ვიყურები იქითო და რო გამისწორდა ეს კაცო ბრ გააჩერა ეს მატარებელი და სად მიბრძანდებით ქალბატონო
არა, გენაცვალე რა შეგაწოხებ მე აგერო ჩამეილის მარშრუტკა და იმას გავყვები მე და შენ წადი ბატონო. სად მიდიხარ ქალბატონო და ტონი შეცვალა. ვაი მე აგერო კაცო ჩემი ქმარი ოყანაშია გადასული ახლა გადმოვა და მე ქფრიჩევა. ხო და წამოდი ახლა სანამ გამოსულა შენი ქმარი წაგიყვანო. არ მინდა ბატონო და ეს ტოტი რომ მომიგც შქარაო და კი ბატონო მოვკიდე ამ ჩანთას ხელი ისე რომ ვერ ვიყვი რა შემოვავლეო წელზე ხელი და ასე ჩუკუკუკუკუ მივდი. დავიძარ ხო და რომ მივდივართო ეს მეზობლები ხო ხედავენ, მაგრამ არავინა გაკერებული ყველა თეთაშელსა წყალო ასეთი სახით გზადა. გამომაგლიჯა ამ იმან, რა ქვია, ლევმაო, კალგოტკაო, ფეხები, სისხლი მომდის, მიფიქრე, ახლა ბუჩქები დავინახეო, ცოტა გავეპარებიო და გადავხტები უკანო და რო გამოხში ეს ხელები წელზე, მომხვიე, თუ არა მიგაბრუნე უკანო და ისევ მივედი ჩავედი. ჩავედი თუ ბოლოშიო და გაჩერება რომ მოვიდა შემდეგი გაჩ შენ გაიხარე დედაო შენ რო არ გამოგევლო ახლაც იქვიდგებოდი ამ სიცხეშიო რა პატივი მეციო როგორ გადაგიხატო აქ მოვდიოდი გაჩერე გაჩერე ბრ გაჩერე 10 ლარი მომეციო რა 10 ლარიო კაცო შენ გიჟი ხარ ახლა რო გამომგლიჯე ყველაფერი 10 ლარი თუ არა მიგაბრუნე უკანო და ნუ მივეცი 10 ლარიო და მე შემოუტრიალდიო იმ გლეხებს კითხე რომ რატო არ იყვირეთ თუ რატო არ მომეხმართ ვინ გაბედავდა დედა მაგის გზავრები ვარ თუ ყველას ათითაოთა ვინამდე აი ეს ჩვენი ქალბატონი ძალი მოუწე ესე ტრანსპორტით გზავრობა კიდე ერთ ისტორიას მოგი ხო გვაქვს დრო რა თქმა უნდა ჩემო ბატონო ჯემალ, ნუ თეატრი ახლა ბძანეთ კიდევაც თქვენ რომ თეატრონე ჩემთვის ნუ ყველაზე სუსტი წერტილია და თუ ისწავლება სკოლაში მუსიკა, ხატვა, რატო არ უნდა ისწავლებოდეს თეატრის ისტორია და ჩემ უფროს კოლეგებს ქალბატონ ნათელა ურუშაძე ძალიან აქტიურად ცდილობდა ბატონო ასოკიკნაძე ყველანი და რო გადაწყდა რომ უნდა ისწავლებოდეს თეატრის ისტორია, ნუ ზოგი ვაკეში წავიდა, ზოგი იქ, ზოგი და მე წავედი არ დავასახელებ ერთ-ერთ თაგორიან სოფელში იმის იქით რო არაფერ წერეთელს რო აქ რო ცისმახლობლად მესხრის ბუდეთ რაღაც მოჭას აი დაახლოებით ჩავედი ახ ამ სოფელში და მივედი და დამხვდნენ აგვისტოას იწება სწავლა და იქაურო ხელოვნების მასწავლებლებს უნდა ვასწავლო როგორ ასწავლონ თეატრის ისტორია დირექტორიო ცუდად არის წევს ლოგინშიო და სახში მეაკითხეთო მივედი ეს აი მის პანაშვიდის შთაბეჭდილება ასეთ გან თელი სოფელი იმასთან აივანზე შევედი. შევედი და ნიკაო ბიძიაო. შენ უნდა გადაარჩინო ეს სოფელი გადაშენებასო. რაღაცა კაშხალი ხوار ინგრევა რა ჯანდაბა, მე რა უნდა გადავაშენო ეს სოფელი რა ხდება? აკო შილო ვის უნდა თეატრი თო კაცია, ჩემი ძამიო? აკო ჩენო ფრაუ აპოლინა გარდაგვეცვალა გერმანულის მასწავლებელი და შენ თუ არასწავლე გერმანული სკოლას დახურავენ. სკოლას თუ დახურავენ ნიკა ბიძიაო. ესო დამლაგებლად ყავს გაფორმებული. ესო ზავხოსათო, ის მასწავლებელია, ის მებუფეთე, ის ღნელთესელი, თელი სოფელში მარტო სკოლა ფუნქციონირებს, დაწყდები ჩივრება. არა, მე ვთქვა რაცო, ერთი სიტყვა არ ვიცი გერმანული, ახლა და რა, რანაირად ვასწავლო გერმანულ, ვერ მოგეხ. დიდი და იპოლიტე ხუჩი არ ვარ, დათა თუთაშე რო ანიშნებს და ვარო. ვა, ელა სოფელმა და ვიმიგრე ხა სამი კვირით ვარ ჩამოსული და სამ კვირაში კი ვასწავლეთ. მართლა ერთი სიტყვა არ ვიცი გერმანულ. მამაჩემ სკოლაში სწავლობდა გერმანულს. ურეკა ეხა მამაჩემსო. მამა მეთქი და ეხა მთავარი რა არის რომ ერთ ადგილას სოფლის კენწეროზე იჭერს მობილურს. ასე ხევში რო გადაწევ მობილურს იჭერს. მაგრამ თუ ყური მეიტანე მობილურთან ვარდებს კენში. თუ მოწიე მობილური აღარ იჭერს. ამ რეჟიმში ასე აკვნით რეზინა გამობმული ვირწეოდი ასე ველაპარაკე და მამაჩემმა მითხრა რომ ერთადერთი ხარ რაც შეიძლება გიშველო ლექსი მახსოვსო ო ტანენბაუმ ტანენბაუ ნაძვისხევ ნაძვისხევ და ის ჩამაწერინა ზოგი მესიჯად გამომიგზავნა და ეს ასწავლა იწვის ქვეყანა იხუთება ვის უნდა ნაძვისხე მაგრამ სხვა არ ვიცი შევედი ახლა ამ ბავშვებთან მე7 კლასია ბავშვებო მე უთხარი მე მეთქი ფრაუ აპოლინას პატივსაცემ ასე ეცადა ფრაუ აპოლინა პატივსაცემად მეთქი ძალიან უყარდა ერთი ლექსი მეთქი ო ტანენბაუმ ტანენბაუმ და მე უნდა გასწავლოთ ეს ლექსი მეთქი კიო იბათაც აეცრემას ახლა გაახსენდა აპოლინას გაკვეთილები და აბა თითო სიტყვა თითო ასო და მოკლედ ისე გავაკეთეთ ბატონო ჯემო რომ სტუმარი რომ მიდიოდა ოჯახში ლექსი თქვი ბაბუაო ო ტანენბაუმ ტანენბაუმ ეხა მე დავწავ ეს ჩემი ბავშვები ამოვედი თბილისში და ეხა დეკემბერში უნდა ჩავიდე ისევ რომ ნახო იქ მასწავლებლებმა როგორ ასწავლეს ამათ
თეატრის ისტორია. ჩავედ ისე მივედი დირექტორის კაბინეტში, სად არის? ჩავარდნილია ლოგინათო, უფრო ცუდად არის ვიდრე მაშინ იყო. მივედი. ისევ ეს სოფელში უფრო მეტი ხალხი შეკრებილი, ისევ აი ისევ ნიკაო ბიზიაო, გონია შეცდა გუპე და მესდები ხობა. რა ხდება? ბაი, მიდანო ერთ-ერთი ქალაქიდანო განათლების სამინისტროდანო ამოდისო კომისიაო, მაღამ თიან რაიონში უცხო ენის ჩატარებას გაკვეთილზე დასასწრები. ხარ მე გარდა მეცვალა რა თესავი და უნდა წავიდე რა არ წელი. ეს გამათავაჭი დას. ისე აბა იპოლიტეხია, ატეხა ტირილი სოფელმა, აი ჩვენო საბარგულსო გავზეცგავთ ეგერ თაფლი ეგერ სულგუნი ეგერ გოჭი ეგერ ყორი და ეს ის დროა რომ მაქსაკმეზე მუშაობს ხალხი. ბატონო ჩემმა ეხა мамаს ჩემა ისევ გადავეკიდა და გამომწერა კონტროლ არბაიტ დენტაილაგე დიქტატორი არ მიჩი და რომ დაფაზე რაც უნდა დავწერო. ეხა ეს ხელისგულზე მიწერია. აბა ბავშვებო მე ვთქვი კომისია ორი ქალბატონი ორი კაცი ერთი ქალბატონი შეხედა არ ინერვიულოთ მე ვთქვი ესენი კეთილგანწყობილი ადამიანები არიან და მოდით აი მოდით ამე დაწეროთ კარნახი მაგალითად თქო და აბა მაგალითად ასე კონტროლ არ ვაიცი დიქტანტ დაწერე და ახლა ვისორებ ამას აბა ბავშვებო მე არ ინერვიულოთ თქო მათხოვეთ ფურცელი ბატონო ჩემო ა ბატონო ავიღოთ მეთქი ციგნი ჩვენი სახელმწიფო რომელიც ჩვენ თითქმის ნახევარი უკვე გავლილი გვაქვს ეს პროგრამა აი რაზეც გადაიშლება ის დავწეროთ თქო და იმ ტანენბაუნის გარდა სხვა გვერდზე იმ ციგნი გადაშ ის ციგნი გადაშლილი არ იყო და ასე აქეთ რო გადაგეშალა მაინც ტანენბაუნზე იშლებოდა აბა ბავშვებო თქო ასე გადავშალე ციგნი რა არის ო ტანენბაუნ ტანენბაუნ გასონ ბავშვებო ტანენბაუნ ციგნი ბავშვებო და აბა დაიწყეთ მე ვთქვი მე ხელს არ შეგიშით, არა ვარ დროშის შეზღუდულები, ნელა დაწერეთ, სუფთა დაწერეთ და დავდივარ რიგებში. დავდივარ რიგებში და რას დავეჯე ხა ჩემი საქმე გადაწერილი მაქვს ეს კონტროლარბეი და ესენი თუ დაწერენ თუ არა და ერთი ვალოდია ჯინჭარაძე საერთი იმერულესკეზე ჩინჩლას როიძახი ისი აციე ბოლოში ბავშვი. ერ მესია მომდა, რა გინდა გენაცალე მე უთხე მასწავლებელო ეგი ვგერა ვერ ამევიკითხე. ეტა ვიფიქრე, ხა თუ ვიცი ხო კაი. აბა რომელი მივდივართ ეხა გამოიყურადღებით გაიდაბა კომისია რომ აბა როგორი გადმოცემის უნარი მაქვს რომ გამოვალ. მივედი ახლოს აუ ეგიო. ისეთ რამეს დაადო ხელი რომ ის ვგერა არც მანამდე და არც მერე მე ნანახი არ ამას. ეტა რაკნა. ხოლო ეტა შილო მე ვთხარი. აი უცბად აი წამირო გაიწელება უსასრულოდ ეს ხო ხო და მოვკიდე მაისოში ხელი ვინ მოგათრია მეშვიდე კლასად ეს არ უნდა იყოს მე ვთქვი ფამრიკო დააწერინე თორე ნიშანს არ გაგიცებ მეთქი და სახში მიკიდია ბატონო ჯემალ სიგელი მაღალ თიან რაიონში უცხვენი სანიმუშო გაკვეთილი შეტანა რაღო რამე სოფელი გადავარჩინეთ ახლა ერთი ტანენბაუნ რამო აი არაერთხელ მithkoms და კიდევ ნიჭიერი კაცი ყველაფერში ნიჭიერი. ხო, გერმანული ტანენბაუმის შემთხვევაში ნიჭიერია. დარწმუნებული ვარ, ეხა თუ გიყურებენ, სუ ყველა სახსოვს ოტანენბაუმ ტანენბაუმზე. სუ იმიტომ რომ იმათ ჩასაბარებლად კი არ ვასწავლეთ. ელი სიღი ისე კითხულობდნენ, ზანზარებდა თაგორა. ეგ აი, იყო ბატონო. შემდეგ ბლოკში მე როგორც ვიცი, საგრიმიოროში მოვკარი თვალი, ჩემი უძვირფასესი ბატონი ჯემალ ღაღადი. კი, ჯემალ ღაღადი. ჩვენ ვართ ერთი სოფლიდან, ღანირიდან. ბატონი ეროსი მაჯგალაძე და ვახტანგ ბალავაძე და უამრა და ჩვენ სოფელში ესეთი წესია მიცვალებულს რომელსაც სიმღერა უყარდა მიყავთ ხოლმე სასაფლაოზე დოლი და აკარდეონი და დაიმდაირა და უსმენს ის იქ და ასენი აბანა აზიებე საწყან მიცვალებულს ღვინოში ბოლში ზოგი ჩვენი მეზობელი თანდულია მივიდა ჭიჭიკოსთან ბიძამისთან ჯიჯიკო ბიძია აგერო უწევსო მამაჩემის 40-ია და ფული მას ესხი აკარდეონს მივიყვან საფლავს. მას ესხახა ეს ფული და მიიყვანა და აბარ იმ დაირა დაირა იმღერეს. გავიდა 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, 4 თვე და მივიდა ეს ჯიჯიკო თანდულიასთან. თანდულია ბიჭო, რო წეიღე ი ფული, მემიტანე უკანო აშობიო და ვიაგითხა იცი ჯიჯიკო ბიძიაო, იქანაო, ვერიჭკარო იწაო. გვერდზე ხო იწვა მადლენაო თავის ცოლზე უთხრა იმადლენამაც ხო მეისმინა იმ მუსიკა დამანებე თავი არ მოგწევა ხო
დიდი ხნის მეგობრობა გვაქვს და დიდი ხნის თანამშრომლობა ჯერ კიდე ჩვენი გახმაურებული სერიალიდან ღერია და ხურობენ თეატრისა და კინოსაცხოვრები და მით უფრო გამეხარდაროს სანდროს თქვენ კვალზე წამოვიდა ჩემო ბატონო და უკვე დღესდღეობით თავისი გამოსვლებით და ნიჭიერებით პოპულარობას მოიპოვა. მოდი სანდროსგან დავიწყოთ და მე ისევ დავუბრუნდეთ ზეგი ბაბუას. სანდრო, აი ეს ორი გვარი მიგუჩაძე ღაღალიძე, ხო? აი შენთვის ეს რა იყო და საიდან გაჩნდა? აი არა, ეს უცხო არ არის, ახლა ბაგრატიონ მუხრასგინდან მოყულებული და სალამიო შეგეძლო. ბევრია, გასწია თარხან მოურა და ასე შემდეგ. აი შენ თვითონ რა გვეთქვი მაგის თავი? ნუ ჩემ შემთხვევაში ბატონო ჯემალ დაიწყო. ეს მაინტერესებს სხვა. ხო, ხო, ერთი ესეთი პატარა ისტორია გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ბევრჯერ მოგვიყოლია მე და ჯემალს. ვარდ ბათუმში სხვათა შორის ესეთი ბავშვობიდან ძალიან მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და ნუ სადაც მიდიოდა ყოველთვის თან დავყავდი ხოლმე, ნუ ერთად ვიყავით ფაქტიურად. ბავშვობის მეგობრები ვართ ასე ვთქვა და კარგად ამაქსაქს. ჯერდი რომ კაია. და ბათუმში ვარდ ერთი ესეთი გასვლა გვაქვს ქალაგარეთ და ნუ ანკესი გვაქვს გაკეთებული, ნუ თევზაოთ პატარა ვარ მე. და თევზაო დავდივარ ეს სანაპიროზე და იქ მოგეხსენებათ ბუნგალოები ასე შემდეგ, ნუ რაღაცა და გარეთ ისხდნენ ნუ ხალხი და ნუ ჯემალი რო დაინახეს იცნეს და ნუ ამოვარდნენ ბატონო ჯემალ მობძანდი ჩვენთან სუფრასთან ასე შემდეგ და ნუ მე ამავსეს ყველაფრით ნაკინით იმ ან ყველაფრით შემოგეს ნუ რო დავინახე ხა ეს პატივისცემა და ესე თავზე გადაყოლა ეს ყველაფერი რო წამოვედით იქიდან ნუ უცბად რატომღაც გვართან და აი ბატონი ჯემალ ღაღანიძე ბატონი ჯემალ ღაღანიძე და რატომღაც მეგონა ასოციაცია დამჭერ რო გვარის გამო იყო ეს ყველაფერი მოვითხოვე შემდეგ უკვე ჩემი ესეთი შინა მოთხოვნილება გაჩნდა რომ მინდოდა დამემატებინა და მეც ღაღანიძე და ანუ ესეთ პატივში ვყოფილიყო. ღაღანიძე ესეთ პატივში. ლოგიკურია რა. არა, ისე მაინც მე რატო? როცა გაიზარდა, ნაკინები აღარ მოვიდა. ამის ანუ ჭეშმარიტი მიზეზი რაც გახლავთ, ეს არის ის რომ მოგეხსენებათ, დედა ჩემი ერთადერთი ქალიშვილი არის ჩემალის. მას ყავს ორი ძმისშვილი, რომელსაც ორ-ორი ქალიშვილი ყავთ. და ანუ ფაქტიურად გვარის გაგზელების მიზნით ასე იყო. კი ბატონო და უბრალოდ ეს მისია უნდა ერთად თქვა. და ალბათ ეხა ამაზე კიდევ ასე ვთქვათ, ამაზე დიც ალბათ ერთ-ერთი დასაფასებელი მისი ჩემი ამაგისა. ძალიან მიხარია რომ შენც ღირსეული კაცი ხარ და ღირსეულად აღიზარდე. ეხლა მე რამე და მადლობა, მადლობა. შენო ბატონო ჯემალ, აი ამ ბოლო დროს მე რამდენადაც ვიცი, საინტერესო მოვლენა მოხდა თეატრში, სასკვენ ერთად მოგვაწევთ რუსთავის თეატრში. ეს თავისთავად უკვე კარგია ბაბუაშვილიშვილი ერთად რუსთავის თეატრში, მაგრამ მე მგონი აი უფლისწულ და მათხოვარჩიც მოგესაც საშუალება ერთად თამაშობთ. აი ისეთ რა, ეს იყო ჩემთვის ყველაფერი შეიძლება ესე ითქვას, იმით და უბრალოდ. მე 60 წელიწადია კარგად იცით ბატონ ჯემალ რუსთაველის თეატრიდან არ გავსულა. ერთი შემთხვევა იყო ბატონმა ვარსემაშვილმა ძალიან წინვალე სპექტაკლში ჰამლეტი დადგა, სახელმწიფო პრემია მიიღო იმან რა ქვია სპექტაკლმა, ბატონი გურამი საღარაძე, ქალბატონი
თათული დოლიძე და მე მეიგვიწი. ერთადერთი გასულა ეს იყო რა თეატრიდან. თორე 60 წელი იქა ვარ. ამ 60 წელში ერთი 100-მდე პრემიერა ვითამაშე. და ახლა ამ პრემიერა რო ვითამაშე წესათაგვა კარტისებს რო აფიშას გამოიტანენ და ავტოგრაფებს წერ და რაღაცა ტექსტებს ზოგი კომენტარებს უკეთებ. და მეც მომიტანა ამან ეს აფიშა და მე წავაწერე ასეთი რამ რო ჩემო სანდრო მე რაც თეატრში ვარ, 100-მდე პრემიერა მაქვს დათამაშები. მაგრამ ისეთი ბედნიერება, როგორი ბედნიერებაც ამ პრემიერამ მომიტანა, მე არცერთ პრემიერას არ მოვტანია. რამე თუ შენ და მე დავდექით ამ სცენაზე პარტნიორებად. პარტნიორობა გაუწიეთ ერთმანეთს ამ დიდ უზარმაზარ ლეგენდარულ სცენაზე. მე აი ესე და ვამთავრებ ეს ჩემო სანდრო გილოსავ პრემიერას და მინდა და დიდი სურვილი მაქვს შენც იმდე ხანს იყო ამ სცენაზე, რამდენ ხანსაც მე ვიყავი და მოერთვა ხელი მოერთვა. ეს სამაზრო უშიშროებს. გირბასო მეგობრებო, მე მინდა სანამ გავაგზავნებდი ჩვენ საუბარს, აი ახსენ და ბატონმა ჯემალ მარვაბის ბარგასულა რუსთავის თეატრიდან და დიდი ხანია ესე იგი იქ მოღვაწეობს, მაგრამ აი ორიოდე ციფრს დავასახელებ და თავად გავსაჯეთ, როგორია ღვაწლი ბატონ ჯემალ ყაღანიძისა. ავიღოთ ყველაზე გახმაურებული სპექტაკლი, ხო? ბატონ რობერტ სტურასი, კავკასიური ცარცის წრე, რომელიც ამდენად ცნობილია სოფლიო სპექტაკლების ხუთეულშია შესული. აი ამ სპექტაკლში სოფლიო საუკეთესო სპექტაკლია. აი აქ 650-ჯერ დაიდგა, ასე არის. დაიდგა, დიახ. 650-ჯერ დაიდგა და მხოლოდ ბატონ ჯემალ ყაღანიძე ერთადერთი პიროვნება, ვისაც ყველა სპექტაკლი აქვს. ასეთი არ არის ჩემი. ეს ერთი და ერთი კიდე ისიც ცოტა უცნაური რეკორდი, მაგრამ მაინც რეკორდი აქვს დამყარებული. თეატრსა და კინოში, სხვადასხვა სპექტაკლებში და კინოფილმებში 20-ჯერ აქვს დათამაშები მილიციონერის მილიციონერის ეხლა ბატონ ჯემალ საპატიო პოლიციელის წოდება გეკუთვნება. მოგვანიჭოს ბატონ ჯემალ, დაუბრუნდები კიდე მათხოვარს და იმას საქმე. ეხლა რაშია საქმე? და ცოტა კლიმატიკაცია ეს ხარდახან უყვარს ხოლმე რა ხარდახან გამოგიყვანს რა მოთმინე ნუ ახლა ბაბუადაშვილი შვილი აბა ახალგაზრდაც შეგრევა ხო აი ისე გამომიყვანს რომ მინდა ვცემო რა მაგრამ როგორ ვცემა ხა შეხედე ხა წები ხა როგორ არა მაგრამ მიშველა ამ სპექტაკლმა ძალიან მიშველა ამოიღო ძალიან მიშველა თამაშობთ მამაშვილს იქ ეს მამარი ბოროტზე ბოროტი კაცი ლოტზე ლოტი კაცი და სუროცებს და ურტყავს რა მოდის ეს სპექტაკლი მიხარია თუ დაგროვებული მაქვს ამის ცოტა რაღაცა ოფიცერა ურტყავს და მე ხვდება რა შვები მამო მეკიდა ურტყავ რა ხო რეჟისორს ურტყარი რა ჩემი სპექტაკლია მე არა მაქვს უფლება შეიძლება გატავდე აქტიურად ბატონო ჯემალ უკაცრავად 2 საათია რეპეტიციას 4 საათი მიგძელებდა აბა რა გამაცერა თუ შეიძლება მოხდები მე გადაღებული ვარ ფილმში ლაზარე და ღმერთმაცხოვნელს გეგა შახტიკოტეს მე შახტიკოტეს თამაშობდა გეგა კობახიძე აცხოვნელს ღმერთმა თამაშობდა ლაზარეს ხო და ბოლო სცენა ეს ერთ-ერთი სცენა ესეთი რომ უნდა ამოვიდე იქიდან პადვალი აქ რაღაც ჩემი დუქაი სადაც არის იქიდან უნდა ამოვიდე და ამას უნდა ვცემონ ეს იმიტომ მიპარება და სად მიდიხარ და მე ამან და მიკმინა მიკმინა და უცხო ახლა ამოვიდა ახლა გეგა ამოვედი მე და მიკმინა ახლა გეგა მე ახლა კინოში ახლა მიკმინა და აუ მიკმინა მიკმინა და როგორ უნდა ვცემო კაცო მაშინ შუბავში იყო სად ანგელოზი ანგელოზი ბავშია და რაღაც აღარ სტოპ აი ძახა ბუბა ხოტი ვარ იღებს. სტოპ! ბატონო ჯემალ, მითხრა. ეს კინოა, კაცო, ეს თეატრი ხო არ არის რა. ა კინოში ყველაფერი ეკრანზე, აი ეს და ესე ჩანს. შენი ჭირი უნდა ცემო, ნაღდათ უნდა ცემო, მითხრა. აი როგორ შეიძლება? ახლა კინოა, ერთი დუბლით ვის გადაუღი ეს კინო, ხო? ბიჭო, ჩავე და თან გამიყვანდა მითხრა. ჯემალო, დღეს თავდება გადაღებებიო. სუ ბოლო კადრა შემოვინახე ეს კადრიო. იმის გამო რამე რო დემატოს კონდეს ხო
და სახეზე რაღაცა აღარ ამჭირდება რა ამით თავდება ყველაფერი და ამიტომ შემოვიღე და გაბედულად შემე რა თუზმა ახლა ამოდი და დუხკიდა და კიდევე რა და მოვიდა მოვიდა ვიდეო ჯება ერთხელ შემოთ მირჩევნია ვიდე 12 დუბლი მირჩევნია ქვაფები ნიყო ის ქვაფები და ვაგზელი გადა გადახსენა ამანი სამა ბადონი ჯებალი ცნობილია კიდევით რომ თავად დიდი მოყვარულია ხუმრობებისას და თავად ხიარული ოინების დიდოცად დიდოსტატის გახლავს. არა ერთხელ გაფრენია თავის კოლეგებს. მე ეხლა კაიხანი არ იცით მე თეატრშია როგორც გითხარი და სულ ყველა ისეთ ხარ ისეთ თაობას მოვესალი ძველი თაობის ხალხი ემანუელ აფხაიძე დიდი კომიკი იყო და დიდი უმორის პატრონი იყო. მე აქეთ რო წამოვიდეთ ის იპოლიტე ხვიჩია რა რამაზი ჩხიკვაძე და აი დიდი რამაზი ჩხიკვაძე ახსენე და მართლაც სწინვალე იუმორის პატრონი იყო. ყველაფერთან ერთად იმ დიდ ტალანტთან ერთად რამასთან ყოფნა ეს იყო ნუ თაობის ხალხთან მაინც ეს იყო თვითოულთან საუბარი ურთიერთობა ეს აკადემია იყო ახლა თუ დამას ლაპარაკი და რო არ გავიგზელდეს გასროლები უკვე მოვლენილი გვაქვს თითქმის ნახევარი მსოფლიო და ეხლა უცბად გავარდა ხმარო მივდივარ ესპანეთში მივდი ესპანეთში ასე და ყოფები ვიყავ მეორედ მივდივარ ესპანეთში და ჩვენი გზადევს ესე იგი პარიზი და იქ მანქანები უნდა დაგხვდნენ ავტობუსები და იქიდან უნდა გადაგვიყვანონ ესპანეთში გაგვაფრთხილეს 200 კილომეტრს ყოველ 200 კილომეტრში გავჩერდებით და თუ რა ვეკეთნავ მანამდე არ იყოს მოთხოვნები რომ გავჩერდა და დავიდა 200 კილომეტრი ჩვენ ავტობუსი არის სოსო ლაღიძე შესაშავი მსახიობი ყველა კარგად იცის თუ გიყვართ სოსო ლაღიძე და არის უდიდესი სუპერ ჰიგიენისტი. აი რა ისეთი ტიპია, რომ აი რა რაღაცა. ერთხელ მოიყვანა ძმაკაცი, ჩვენ მსახიობი, ხიკალი უნდა კარგად აკეთებს ის კაცი ხიკალს და მოიყვანა რომ ხიკალი უნდა გაეკეთებინა სამზარეულო შეიყვანა და საპრინტო დააბანა თავის თავთხელი. მოიტანა აინა მოიტანა ნედე და აი ეს ყველაფერი დააბანინა ფხნილები ხელები ეს ყველაფერი და ისა ღერღილი ამიტომ და ამ ღერღილით რომ დაიბანა და გადაცილა აღმოაჩინა რომ ხელზე პატარა ბეწვები ჰქონდა და აი სამოდიო მიიყვანა იმას გასლანე და შეატრუსინა ხელი ამ დონის აი ამ დონის ციგერიშია თავის ახლა 200 კილომეტრი გასწედა ეს ავტობუსი და გადმოდის ეს სოსო ეს აქ ხელე წყალი სადარი წყალი და ხელები დავიბანო ეს რო ხელი ანუ სულ უკვე ის წინა ავტობუსის ჩვენზე ადრე მივიდა და ქალბატონი ნატაშა მოდის და ეს თერმოსით წყალი მოაქვს ავტობუსში ხო და ნატაშა სადარი წყალი აი ქოაგერო რამაზი რო დგას იქ არისო წყალიო ხო და გავიხედეთ რამაზი დგას მივედით ახლა სადაც რამაზი დგას და თაღიანი ასეთი ჩვენ ქართული ისე წყაროები როა რა აი ასე რაღაცა თაღიანი წყაროა ის არის ამოშენებული ბარელიეფია დრაკონის ბარელიეფია და ამ დრაკონს პირიდან ის ლატონის ის მილი მაგრამ წყალი არ მოდის კაცო წყალი არ მოდის და არ შონკანი არ აქვს ახლა ახლა ჩვენ ცოტა უკვე ცოტა პრაქტიკა გვაქვს იმისა რომ რაღაცა ხან ელემენტები ხელს მიიტან წამოვაწყალეს ფოკუსები კაპიტალისტების ფოკუსები ეს და ვიცი ახლა რამაზე ეკითხება სოსო კაცო კი ბანა ნატაშა მო აქიდან აიღო წყალი და როგორა იყო წყალი ახლა რამაზე უნდა აი ახო უცხოურა წერია მართლა წერია რაღაცა უცხოურა წერიაო და ნატაშა ხო იცი უცხო იცისო და ესპანურა წერიაო მგონი რაღაცა უნდა უთხრა და წამოვა რა ეს წყალიო რა იგი ახლა ბიჭო უთხრა რა უნდა უთხრა არის ის ალბათ აი ნახე ნასვრედები როაო ეს 4 ესეთ ნასვრედი ალბათ ბგერები შედის რა უნდა უთხრა უთხარი რა დრაკონო მომეცი წყალი უთხარი დრაკონო მომეცი რა წყალი უთხრა მართლა წამოვიდა კაცო წამოვიდა შენ ოღწვეწვეთად რა ნუ ეს რა არის ახლა თქვა არაო ბიჭო შენოს დრაკონო მომეცი წყალი სამი სიტყვა უთხარიო იქ 4 ის არისო რაღაცა დაუმატე ერთი სიტყვა კიდე რამე დაუმატე რა ბოლო გასაღები აქვს ხო ხო და კაი დაუმატე დრაკონო გეხვეწები მომეცი რა წყალი ეხლა აბუდა წყალი
და ამავირო კარგად გემრიელა და აიბანე ახლა რო იმას ამხედებს რამაზე უნდა კაცო მე მე ხელები კი დავიბანე პირის წინდა დავიბანე თან როგორ ვილაპარაკო და თან როგორ დავიბანო პირი ახლა რამაზე უნდა აი ოთახო ჯემალი მიდგა იმის გვერდზე ელდარი სანქუსიშვილი მაღლები ვარ თორე და ელდარის აქ ხმა ისეთი ხორავას ხმა ქონდა ხო ამა თუ თქრანო რა გეხვეწები მოგვეცი რა ჩვენ ამხელა ჩოყლაყები მდგევართ ეს და დაკონო მოგვეცი რა წყალი ხო აი რიხი არ რო დაარტყა ეს წყალი და ეს წყალი გამოუყენა ამ უკას თუ ყველა არა ამა თუ წლები არ დაგა იქიდან გვეძახიან ჩქარა ავტობუსი მიდის აქეთ იქით და ასა გაწუწულები ბიბრიუნდით მივდივარ და მოვიხედე და ეს რამაზ არ მოდის კაცო დგას და კვდებას იცოდი რა ბიჭო წამოდი ამ ხელა გზაკო გასავლე არ მოდი ხა მოდი მოდი თარიფებო მოდი თო ისე თახრა წერიაო წყალი თუ გინდა დაბლა პედალია დააჭირეთ ფეხდა წამოდა აკეთ აი გაიხსენეთ რომ დიდი რამას ჭიმოზე გაიხსენეთ ჩვენ ბედნიერება ქონდა რომ ისიც მონაწილეობდა იმ ჩვენს ცნობილ კონცერტებში ღერია და ყოველ საქმეში აი ეს იყო სადღაც 25 წლის წინ დაახლოებით რა მე ვინდა ძალიან ხოთ რომ გაიხსენოთ ის სიმღერა რომელიც ძალიან შესაძლოა დასრულდეს დიდი ხანი არ შეგისრულებიათ მაგრამ სადოთ მაინც გვაქვს მაგის საშუალება და რა მაგის ხმა მაგ ჟემას აი ეს რომ აგერალი მიკროფონი გვერდებიდა და სადოთ მეგობარ აგერ სცენა შევაბადოთ და გთხოვთ ჩავირთოთ ჩემი ბატონი შეხარ ბირი ეს მერჩი უნდა ყანწი ყოფილიყო და არა მიკროფონი მაგრამ რა შეიძლება ხო როგორ ვიპერებ შევძლებ კი არა კი აუცილებლად აუ აბა დაშიდე ამხრეოთ მეორე Roger Mechanus Raffaele. აკდა გადა შენამდე ვარავე ხემიმი ფარესინარე მე შენი სიყვარული და ვარალე და ვიბნები ვარდილამდე ისე გამხატა სურვილმო გამოვედ მეღარიარე ვერტოვე შენი სანარი ვარავე და ქვეყანა შამავიარე აფა აქედა და შენამდე ვარავე და ვარდი ბაღრია ყელამდე ისინი შეალერცება ვარალე და ამღევარ მაღლაზე ნამდე თუ კი ამ შამამი თვლიდე სულწერი მოვალ შენამდე სხვარა ფერი მინდარა ვარალე და ოხთკი შენაქედავრე არ მოგეშვები ძვირფასო ბანავარ მოვალ შენამდე ექსედი ფირუზის დანა ვარალე და გულში რომ დაგრატარამდე ვარალე გულში რომ დაგრატარამდე დიდი მადლობა და არა ნაკლებს გულის ჯირიჯუს უსურვებ ინტერნეტებში და კიდევ ერთი დიდი მადლობა ფოტო დაგეგმარებით დიდი მადლობა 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 მე შემთხვევით არ მიგვიარო რომ ძალზე საინტერესო და მრავალხრივი ინჟინერი პიროვნებაა თქო უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ბატონ ზურაბს რომ დაარღვია თავისი ტრადიციული დუბილი მასმედიის მიმართ და როგორც იქნა გამოჩნდა დიდი მადლობა ამისთვის ეს გამონაკლისი ჩვენთან დაუშვა და საქმე იმაში გახლავთ რომ ბატონი ზურაბი ბრძანდება საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი კარატეში აღზრდილი ყავს მთელი თაობები შესანიშნავი სპორტსმენებისა და კარატისტებისა
ეს ერთ საკითხია. დასტურად იმის არის მართლაც ასეა, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ სულ ახლახანს მიანიჭა ძალზე ძვირფასი ტიტული სპორტის რაინდის ტიტული მიულოცებდა დაბრუნდა. გარდა ამისა, სკოლა მისი შოტოკან კარატეს სკოლა და თავად ტიტულიც მინიჭებული აქვს, არც მეტი არც ნაკლები გამოჩენილი იაპონელი ოსტატისგან კანაზავასგან მეათე დანი გახლავდა, იშვიათად რომ მსოფლიოში ამ დონის ოსტატი არსებობდა და სწორედ მან ჩაატარა სემინარი და მან მიანიჭა ის მერვე დანი, მადლობა ზურალს, რაც თავისთავად ძალიან დიდი დასახელება. გარდა ამისა, იგი განათლებით გახლავს იურისტი და კარგი იურისტი, არის ჩინებული მხატვარი, ჩემო ბატონო, და რაც ჩემთვის გამორჩეულად მისასალმებელია, პროფესიონალი გიტარისტი. მე არ ვაჭარბებ ამ შემთხვევაში, ცოტა ხანს ვენავაში, თავად დარწმუნდებით, რომ ეს ნამდვილად ასეა. აი ახლა რომ ასეთი მოკლე მიმოხილვა გავაკეთეთ ბიოგრაფიული ბატონ ზურაბისა, ერთსაც დავზიანოთ ჩვენ სტუდენტობიდან მოყოლებული, მეგობრობთ ერთად მოყვებით ამ ცხოვრებას და აი ერთად გავჭაღარავდით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ეს მეგობრობა გრძელდება ჩვენი. ახლა ჩემო ზურაბ, მოდი დავიწყოთ იმითი, რაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ კარატეს პირველი ნაბიჯები საქართველოში, როგორც შენ ერთ-ერთმა პიონერმა მეგობრებთან ერთად, რანაირად შემოიტანე და როგორ დადერგეთ იმ რთულ პერიოდში? 60-იანი წლების ბოლოს დაიწყო საქართველოში კარატეს დაფუძნება რამოდენიმე ენთუზიაზმის მიერ. მათ შორის მეც გახლდით. კი ბატონო. მასალები არ ეყავდა. არის შევდე რაღაც ჩამოტანილი წიგნების ქსეროქსი, გადაღებული ქსეროქსები. შენი მოყოლი, შენ ერთხელ მახსოვს, ჯემალი, ზუსტად საათ ნახევარი მიყვებოდა, კინო საათ ნახევარი მიდის. საათ ნახევარი მიყვებოდა. მახსოვს რა კინოც იყო, ეს იყო დრაკონის დაბრუნება. კი ბატონო. და მაშინ გასტროლებზე იყავით თქვენ სამხრეთ ამერიკაში. ო, აქ ვიგვაჩველებდა, მაგას იქ ნახეთ კაცო. თან გომიკე როდესაც ასე თუ ისე თავისუფლება მოგვეცა რა, გავსულიყავით დიდოსტატებზე. მაშინ დაუკავშირდით ჩვენ შერო აღნიშნა კანაზავას. კი ბატონო. ერთ-ერთი უდიდესი მასშტაბებელია საბრძოლო ხელოვნების თანამედროვეობის 96 წელს ჩამობრძანდა. დიდად გაკვირებული იყო, რომ ჩვენ ქვეყანაში სადაც არისო არც ერთი იაპონელი მასშტაბებელი. არისო არავითარი შეხება უცხოელებთან, ვისაც კარატეში საერთოდ კარატეში შეხება. განსაკუთრებით მოეწონა ბავშვები. თქვა რომ ესენი მსოფლიო ჩემპიონები გახდებიან. და მომდევნო წელს ამერიკაში მსოფლიო ჩემპიონაზე მაჩაბელი გახდა მსოფლიო ჩემპიონი. და ეს მასო ზეგი ყველა სიკეთესთან ერთად კანაზავას კარგი იუმორიც აღმოაჩნდა. ძალიან კარგი იუმორი აღმოაჩნდა. ესე იგი კანაზავა როდესაც ხელს აწერს, ჯერ გრაფიკულად გამოხაზავს ფუძიამას კონტურს. აჰა. და მე დაბა აწერს ჰიროკაზუ კანაზავა. მე ვკითხე რომ მეთქი, რამე ხორნიშნას სენსეი? აი, თასთან დაკავშირებით ფუძიამა ის კანაზავა. კიო ნიშნავს? კანაზავა ნიშნავს კაცი რომელიც თაზე ასულს ცდილობს. და მე ცოტა ხანი გაჩერდა მიმეკითხება. ლეჟავა რამის ხوار ნიშნავს? მე ვთქვი ლეჟავა ნიშნავს. რას ნიშნავს? მე ვთქვი ლეჟავა ნიშნავს კაცი რომელიც თაზე ავიდა. მე მაგას გაგზელებაც ხოდა იტალიაში, ხო? მომდევნო წელს იტალიის ჩავდი სოფლიო ჩემპიონატზე და იტალიის მთავარ ინსტრუქტორს მიურა, ისიც იაპონელია, ჩემი თავი გააცნო და რაღაც უთხრა იაპონურად და ორიომ გაიცინა. მე მოტრიალდა და მე მეუბნება რომ მე უთხარიო მიურას შენზე რომ ეს ის კაცია ფუძიამაზე რომ ამასწრო. აი ეს ზურა ახსენე ზრდელობის პერიოდი რომლის მომსრა და მოწმეც მე თვითონა ვარ, იმიტომ რომ გაგიფხენთ საიდუმლოს რომ ივერიის ნახევარი შემადგენლობა ვარჯიშობდა სწორედ ზურას ხელმძღვანელობით კარატეში, მათ შორის თემურ ციგლაური, ნუგზარ ყაშალი, ვიქტორ ლალიაშვილი, ნუ თქვენი მონამორჩილი და მე უკვე შვილები და გია წლების მანძილზე მოწაფე იყო ჩემო ბატონო და ძალიან დიდი ამაგი აქვს მისი როგორც პიროვნების და მებრძოლის ფორმირებაში. იია, დიდი მადლობა ამ ამაბისთვის ძალკე კიდე. მაგრამ აი ძლელბედობა რო ახსენდა, არ შემიძლია არ გავიხსენო როგორ წახვედით ერთ-ერთ შეჯიბზე და რა შედეგით ჩამოხვედით აი სწორედ იმ გაჭირების პერიოდში. კანაზავას სოფლიო ფედერაციის სოფლიო ჩემპიონატი იყო საბერძნეთში. ეხლა ჯერ შემადგენლობა. აჰა. სულ ვიყავით 8 კაცი. არქანია. თოფურია.
კარანაია, მელუა, ტარასელია, შეროზია, ვადაჩკორია, ლეჟავა. ოღონდ საბეგნეროს დაგვრენი ჩაიყვა. აქედან გოგონებმა, მელუამ, შეროზიამ და ტარასელიამ ფინალში მოუგეს იაპონიის ნაკრებს, გახდნენ მსოფლიო ჩემპიონები. და არქანიემ თავის წონაში ოქროს მედალი აიღო. ო, არქანი მართლა გამორჩეულია. გამორჩეულია. განსაცდელია, რომ აი ახლა ბაქოს თამაშებზე ტრავმა ჰქონდა და ვერ მიიღო. არქანი არის საქართველოს კარატეს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფიგურა. აი წეგან მოგახსენებთ, რომ მთელი თაობები საღმრძელია თქო ბატონიძურა და მართლა ასეა და ვით უფრო ნიშანდობლივი და აი ჩემი თვალსაჩინო და ძალიან ღირებული ის გახლავთ, რომ ყველაზე ძნელბედობის პერიოდში, როდესაც ახალგაზრდობა ამოვარდა ამდენი ომისგან, ავტომატის კაკალისგან, ათასი უბედურებისგან, ამოვარდა აი ამ ჩვეული რიტმიდან, ცხოვრების ნორმალური რიტმიდან, ძალიან ბევრი ადამიანი აი ფიზიკურად გადაარჩინა ან გზისაცდენას და ან და კიდე ათას უბედურებას, რომელიც მას შეიძლებოდა რომ შეხვედროდა. აი ამისთვის ერთი დიდი ბაძოა. და კიდევ ერთი, წეგან მოგახსენებთ, პროფესიონალი გიტარისტია, თქო ამაში ახლავე დარწმუნდებით, მაგრამ აი ამ გიტარაში არამხოლოდ შემსრულებელი გახლავთ, არამედ აქაც მრავალი თაობის აღზრდელი გახლავთ, უკვე როგორც პედაგოგი. ახლა კი მინდა ვთხოვა ბატონ ზურაბს გიტარაზე შეგვისრულოს ბრაზილიური საცეკვაო მელოდია. აკომპანიმენტს აკომპანიმენტს კი ბოგერზე გააკეთებს ხუჩის მუსიკოსების სოლისტი დიტო საგანმელიძე. სპორტული და შემოქმედებითი წარმატებები. დიდი ბატონო. ფილმასო მეგობრებო, ამას წინათ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ჩატარდა ძალზე საინტერესო ღონისძიება. ეს გახლდათ საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ცნობილი საესტრადო ორკესტრის 80 წლისთავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საქველმოქმედო კონცერტი, რომლის მთელი შემოსავალიც სტიქი დაზარალებულთა ფონდში გადაირიცხა. რო კონცერტი ძალზე საინტერესო იყო და არ შეიძლებოდა სხვანაირად, ვინაიდან იქ ამ ლეგენდარული ორკესტრის სხვადასხვა თაობის თითქმის ყველა სოლისტი გამოდიოდა. გარდა ამისა, დღევანდელი შემოქმედებითი ასეთ კოლექტივები უკვე ტექნიკური უნივერსიტეტისა და აი აქ ძალზე საინტერესო და სასიამოვნო სიურპრიზი მელოდა. მე მომისმინე ერთ-ერთი ძალზე ორიგინალური ქალთა ანსამბლი სახელწოდებით ქალდეა,
იმდენად მომეწონა ისინი დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიე, ჩვენი სტუმრები არიან ამ ანსამბლის ხელმძღვანელები გახლავან ბატონები ზვიად ბერიაშვილი და თამაშ ჯამაგიძე, სცენაზეა ანსამბლი ქალდია, რომელიც შეასრულებს რევაზ ლაღიძის საჭიდაოს. გახდა ჩვენი გადაცემის საფინალო ნომერი. ჩვენ კი ზირბასო მეგობრებო, გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და არ დაგავიწყდეთ ჯანს აღი სიცილი საუკეთესო მკურნალია.